გაზაფხულის ნარნარი დილა იყო. მარტოდ მარტო მივდიოდი ქუჩაში, უცებ ქარია მომარდა, ვხედავ ჩალის კუდი მოფრინავს, შევიპყარ. გადავხედი არემარეს და გავქვავდი. ჩემს წინ ბუნების მშველიერი ქმნილება იდგა. მე მიხვდი, რომ ის არის და ის მიხვდა, რომ მე ვარ. ის დღე და ის ღამე თმუნია ყიფიანის სარკმელთან გავატარე. კამთენიისას ბროლის ხელნაცვლის სახოცი გადმომიქთო. ჩვენ გადავწყვიტეთ ჯვარი დაგვეწერა ალავერდში. როგორ? იყვირა გენერალი. ჩემი ერთადერთი ქალიშვილი, ვიღაც ნასტუდენტარ ფიზიკოსს უნდა გავაყოლო? უშენ ნაძირავალ! რარი დიდი არიყო ჩემი სიყვარული, დარმოვითმინე და სილას ტკიცე სასიმამოს! ოჰ, შენ გენაცვალე, ბიძია ბაბუა! სამხედრო ტრიბუნალმა გენერლის ხელყოფისათვის 13 წელი მომისაჩა. უთქველო პუსტაკებო! ვტკიცე ხალი ტრიბუნალს. კვლავ გამოსამართლეს, თითო მსაჯულზე 6-6 წელი დამიმატეს, რაც ჯამში 49 წელს უდრიდა. ორა მოულოდნელად ჩამოჰკრა უბედურების ზარმა. საბრალო გოგონა ვერ გაუძლო ჩვენს განშორებას და დინარის ტალღებს გაატანა თავის სიცოცხლე. მისი უკანასკნელი სიტყვები ყოფილა: ორატო მარავართ ჩვენ ჩიტუნე, რომ ცაში გვეფრინა ერთა ლაღა. მას უკან გაფრენის იდეა არ მაძლევს მოსვენებას. მე გადავწყვიტე ავაშენო ცათმფრენი და სატრფოს საფლავს რიდით გადავფრინო.